განსაკუთრებული ნიჭი, ბედი იღბალი თუ შრომის მოყვარეობა, რა განაპირობებს წარმატებას, რას ნიშნავს იყო წარმატებული ადამიანი. გაიგეთ ეს ყველაფერი დღეს ჩვენთან გადაცემაში. მოგესალმებით. ეს არის ტევეკვირიკეს პროექტი წარმატების ფორმულა. მე ელენე გიორგობიანი ვარ და დღეს თქვენთან ერთად გავარკვევ, როგორია ჩვენთვის საყვარელი და საპატივცემულო პიროვნების წარმატების ფორმულა. მოგესალმებით. მე თათა ქათამაძე ვარ. დღევანდელი ჩვენი სტუმარი ქალბატონი მაყვალა გონაშვილია. წერალთა კავშირის ქალბატონი თავმჯდომარე. მოგესალმებით ქალბატონო მაყვალა. მოგესალმებით. დავიწყოთ ბავშვობიდან. როგორი ბავშვი იყო ქალბატონი მაყვალა გონაშვილი? ცელკი, მოუსვენარი, წყნარი თუ მოგვიდავით როგორი? ძალიან ცელკი ვიყავი. ყველაზე საყვარელი რაც იყო ჩემთვის გართობა ბავშვობაში, ეს იყო ხეებზე სიარული, განსაკუთრებით მიყვარდა. მიყვარდა ომობანას თამაში. და მე მახსოვს, როცა უკვე ცოტა მოვიზარდე, პირველი წიგნის ავტორი ვიყავი და ერთხელ წყალტუბოში ჩამიტარეს პირველი საღამო, 20 წელს ასაკში ვიყავი, ბატონი ოტია იოსელიანის მიწვევით. მახსოვს, ბებია ჩემი ყველაზე საპატიო ადგილას დასვეს და კითხეს, როგორი იყო შენი შვილიშვილი ბავშვობაშიო და მე ვიფიქრე, რომ ალბათ ახლა ბებია ამაღად იტყვის, რომ ნიჭიერი, კარგი და უცე ბებია ჩემო თქვა, რა გითხრათ ხალხო, არ გასაზრდელი იყო ისეთი ცუდი ბავშვიო. აი ასეთი ბავშვი ვიყავი, ძალიან ცელკი. არსებობს ასეთი ფრაზა: წერ უკვე რაღაცას ნიშნავს. თუ ეთანხმებით ამას და თუ ესეა, რა გაბედა ქალბატონმა მაყვალა გონაშვილმა, როცა წერა დაიწყო? წერ რაღაცას ნიშნავს, ალბათ ყოველთვის ნებისმიერი შეხება ფურცელთან, ნებისმიერი ადამიანისთვის რაღაცას ნიშნავს, მაგრამ მნიშვნელოვანი მაშინ ხდება შენი ნაწერი, თუ თუნდაც ერთი მკითხველი გყავს, ანუ როგორც პოეტი იტყო და ეს ადამიანს მაინც მოხდება გულზე და ეს გამოსაჩნდება არის პოეტის, როგორც ტიციანი ამბობდა. რა ვიცი, ბედნიერია მწერალი, ვისაც ყავს თუნდაც ერთი გულწრფელი მკითხველი და თუ კი მკითხველი ბევრია და ეს მკითხველი მართლაც დაინტერესებულია შენი პოეზიით, ეს არის პოეტის ყველაზე დიდი ჯილდო. კარგით. მე პირადად ძალიან მომწონს თქვენი ზღაპრები. მათი დაწერა ვიცი ძალიან ძნელია, რადგან ბავშვების სამყაროში მოგზაურობა ეს არც თუ ისე ადვილი საქმეა. გაგუმხილეთ, რა გზა ერჩეთ ზღაპრის დასაწერად და ვინ იყო თქვენი შთაგონების წყარო? აი თქვენ ზღაპრებში ხშირად ჭარბობს ასეთი პერსონაჟები: სიავა, ანუ რახრახ უფროსი, და საიდან მოდიან ეს პერსონაჟები? უპირველესად მინდა გავიხსენო, რომ ჩემი პაპა, ნიკა პაპა იყო ძალიან კარგი მეზღაპრე. როცა ზღაპარს ყვებოდა, ჩვეულებრივი ტონით კი არ ყვებოდა ამას. აი თითქოს პატარა სპექტაკლი იყო, ერთი მსახიობის თეატრი, რაღაცა აი წამღერებით, როცა რაღაცას ქიყვებოდა, ხმასაც იცვლიდა სხვადასხვა გმირების მიხედვით და შემთთვის იყო დიდი ბედნიერება, როცა მე პაპას უსმენდი, აქედან დაიბადა ჩემს ცნობიერებაში, ჩემს მეხსიერებაში ზღაპრის მშვენიერება. ხოლო შემდეგ უკვე მივხვდი, რომ ყველა ზღაპარში არის უდიდესი სიბზნე, ანუ კოდირებული ცხოვრების სიბზნე დებს ზღაპარში. და ასევე ჩემი პაპა, ჩემის და, ჩემი პაპი და იყო წყინვალე მეზღაპრე. მთელი სოფელი იკრიბებოდა, როცა ისინი ზღაპრებს ყვებოდნენ და ეს იყო ჩვენთვის ბავშვებისთვის ძალიან ლამაზი სანახაობა. შემდეგ უკვე როცა გავიდა წლები, მე დავიწყე მუშაობა ტელევიზიაში და ვიყავი რედაქტორი ზღაპრის გოდა, იყო ასეთი გადაცემა. და იქაც მიხდებოდა ზღაპრების დაწერა და შემდეგ უკვე ეს ზღაპრები ვაქციე პიესებად და თოჯინების თეატრებში, სხვადასხვა თეატრში იდგმებოდა ეს ზღაპრები უკვე როგორც სპექტაკლები. ასე რომ, რა ვიცი, ძალიან საყვარელი ჟანრია ჩემთვის და მე ბედნიერი ვიყავი ამ რამდენიმე წლის წინ. ჩატარდა სოფლიო სხვადასხვა ქვეყნის მწერლებთან ერთად ვიყავი მიწვეული სოროსის ფონდით რუსეთში 2003 წელს. და აი იქ დაწერილმა ზღაპარმა, იქ უკვე იქვე ვწერდი ზღაპრებს, ის იყო 5 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის, გაიმარჯვა ამერიკაში და შემდეგ დაიბეჭდა ეს ზღაპარი უცხოეთში. პატარა მინიატურული ზღაპარი. გვიყვარდეს ერთმანეთის სიკვდილიდან სიცოცხლემდე, ეს თქვენი საყვარელი ფრაზაა. ჩვენთვის ეს ბევრის მთქმელიც არის და ცოტა გაუგებარიც. ამიტომ დიდი მოგწონებით გთხოვთ განგვიმარტოთ მისი მნიშვნელობა. ეს რა ნიშნავს, იცით? ყველაზე მეტად რაც გულს მტკეს, დღევანდელ საქართველოში, გუშინდელ საქართველოშიც, ეს არის ადამიანების გულგრილობა და ერთმანეთისადმი ავსიტყვაობა. მე ზოგჯერ ვამბობ, რომ ჩვენ მეთქი ადამიანებმა სიტყვები ტყვიებათ ვაქცია და ისე დაუნდობლად კლავთ ზოგჯერ ერთმანეთს, რომ ას კი ფიქრობთ, რომ ამ სიტყვის იქეთ როგორ შეიძლება ადამიანს გული გაებზაროს. და აი დოსტოევსკის უწერი ასეთი რამ, რომ ეშმაკიო ყოველთვის ებრძვისო უფალსო და ბრძოლის ველი ადამიანის გულებიაო.
აი ნებისმიერი ბოროტი სიტყვა არის ეშმაკის გამარჯვება. Და ძალიან ხშირად ხართ თქვენ ჯერ ბავშვები ხართ და ის გასდარგე ექნებათ, რაც შემი თაობის ადამიანს აქვს, როცა ვიღაც ცნობილია, ჩვეულებრივად ადამიანი გარდაიცვლება და იქ ყველა ერთად იკრიბება ისინიც, ვისაც გულის ტკივა და ისინიც, ვის ცხოვრებაში რაღაცა ცუდ სიტყვას ამბობდა მასზე, გულს ტკენდა, აქილიკებდა. Და სულ ფიქრობ ხოლმე, რომ თუ კი ამ წუთას, ამ უკანასკნელ წამს, გვიყვარს ერთმანეთი და განვიცდით, აი რატომ არ უნდა გვიყვარდეს ჩვეულებრივ ყოფაში ერთმანეთი? ანუ იქნებ ადამიანებმა ერთმანეთი დავინახოთ სიკვდილ და სიცოცხლისაკენ, რომ რაღაც ერთ წამს ჩვენ თუ გავცილდებით ერთმანეთს და ნუ დავივიწყებთ, რომ იმ წუთას ცრემს ფასი არ აქვს თუ სიცოცხლეში ჩვენ ადამიანებს არ მოვეფერებით და არ გაუფრთხილდებით. აი ამას ნიშნავს სიკვდილ და სიცოცხლისკენ სიყვარული. თქვენ ქალბატონო მაყვალა, პირველი ქალბატონი თავმჯდომარე ბრძანდებით მწერალთა კავშირის. როგორ შეეგუნდნენ მამაკაცები თქვენს ტახტზე ასვლას? ტახტის რა მოგახსენოთ, ისეთი რთული წლები იყო, მაგრამ ჩემთვის მართლა უდიდესი პატივია, რომ ვიყო იმ ადგილას, სადაც იყო ჩვენთვის უდიდესი ქართველები, როგორიც იყო კოტე მაყაშვილი, პირველი თავმჯდომარე მწერალთა კავშირის, როგორიც იყო გოგლა ლეონიძე, მუხრა მაჭავარიანი, ნოდარ დუმბაძე, ირაკლი აბაშიძე, გრიგოლ აბაშიძე, გურამ ფანჯიკიძე, ნოდარ დუმბაძე, მე მგონი ვახსენე. აი ასეთი დიდი ქართველები. მე ვარ მე-17 თავმჯდომარე მწერალთა კავშირის და როცა ამირჩიეს, იცით, ძალიან მოულოდნელად მოხდა. ისე იყო, რომ 12-მა მამაკაცმა იყარა კენჭი და მე ერთი ქალი და მე გავხდი თავმჯდომარე და დილით უკვე როცა გათენდა დილა, გრიგოლ ხანსტელში არის ასეთი სიტყვები, აც პატივსავ ხედავდა პატიჟისგან, მე შეიძლება როცა მას დიდ თანამდებობას თავაზობენ საეკლესიო წოდებას, ის ამბობს, რომ ეს დიდი პატივია და შეიძლება საშელი მელოდეს ამის გამო, ანუ პატიჟიო. და მეორე დღეს წავედი ეკლესიაში, დავალთე სათლები და ჩემთვის ფიქრობდი, ღმერთო ამხელა პატივი რომ მერგო, აი რას მიმზადებ ისეც, რომ ეს პატივი მე შეხვდა მეთქი და მართლაც ურთულესი წლები შეხვდა და მადლობელი ვარ უფლის, რომ მარტო პატივი არ იყო, ანუ იყო რთული წლები, რომელიც მე ჩემ კოლეგამ წერილებთან ერთად მე მგონი ღირსეულად გადავიტანე. რა არის საჭირო იმისთვის, რომ ლიტერატურაში არსებული პრობლემები დავძლიოთ? ისეთ რა არის ლიტერატურის, თანამედროვე ლიტერატურის ერთ-ერთი პრობლემა არის უცნაური რაღაც მოხდა. ისე აჩქარდა დრო და იმდენი რა მოხდა ჩვენს გარშემო, რომ ზოგჯერ მეჩვენება, რომ დრომ გაასწრო მწერალს. ანუ თუ ადრე სპექტაკლი, ნაწარმოები, რაღაცნაირად მწერალი წინუძღვა და ესა, და როგორც ჩვენ დიდი წინაპარი ამბობდა ღმერთთან, მისთვის ლაპარაკობ, რომ წარუძღვე წინა ერსაო, რაღაც ისეთი ეპოქა დადგა, რომ თითქოს ვეღარ ასწრებს მწერალი დროის წინ გასწრებას. და თუ კი ის მაინც მოახერხა, რომ დრო სწორად აღნუსხა, ეს უდიდესი გამარჯვებაა მწერლის. მეორე რაც ძალიან გულს ტკენს არის ის, რომ თითქოს წიგს დაცილდა ადამიანი და წერას ისდობს მარტო ტელევიზიით. ძალიან ხშირად არის ხოლმე, გამოდიან ადამიანები ტელევიზორში და თქვენი თაობა ამა თუ იმ სახეს ისდობს ტელევიზიით, მაგრამ საკმარისია კითხო 100 წელიდან, 100 მკითხველიდან კი არა, მაყურებლიდან 99 ვერ გეტყვის ვინ არის ეს ადამიანი, ან შებასახელი და გვარიცოს, მაგრამ რა დაუწერია. დაცილდა ერთმანეთს მწერალი და წიგნი. ცალკე არის ტელებიჭუნები, ვისაც ტელევიზიით იცნობენ, ცალკე დაშნენ ძალიან ნიჭიერი მწერლები, რომლებიც დაწამების სამწუხაროდ ბევრ მარიც, იმიტომ რომ მათ ან საშუალება არ აქვს, თუ წიგნი გამოცენ, ან თუ გამოსცეს ეს წიგნი პატარა ტირაჟია და აღარ მიდის მკითხველამდე. ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა თანამედროვეების და ვფიქრობ, რომ ტელევიზიებმა, რომელიც დღეს არის ძალიან ისეთი საშუალება და ასევე თქვენ ახლა კომპიუტერის თაობა ხართ, უნდა სწორად მოახდინონ კითხვამდე მისვლა, წერლის კითხვამდე მიყვანა. ასევე რა თქმა უნდა კარგმა კრიტიკამ, რაც დღეს საუწყაროდ აღარ არსებობს. რომელია ის წიგნი, რომელსაც თქვენს მაგიდაზე მუდმივად აქვს თავისი განკუთვნილი ადგილი, რომლის გადაფურცლოს თქვენთვის ყოველთვის დიდ სიამოვნებასთან არის დაკავშირებული? ყველა დიდი ქართველი მწერალი, მაგრამ მე გეტყვით უცხოელებს. ახლა ჩამოგითხოვთ ქართველი მწერლები, თქვენთვისაც ცნობილი და თქვენთვისაც საყვარელი მწერლები არის, ვიც ჩვენი ნამდვილი კლასიკოსები არიან და ასევე თანამედროვეები, მაგრამ ჩემი ყველაზე საყვარელი მწერალი ეს არის დოსტოევსკი. გამორჩეული სიყვარული მაქვს და კი არ ვკითხულობ დოსტოევსკს, შემთთვის არის დღესასწაული ამ მისი რომანების წაკითხვა. ჩემი უსაყვარლესი მწერალია თომას მანი და კოპო აბე. ძალიან მიყვარს ეს მწერლები და მარკესიც ძალიან მიყვარს, რო თქვა გულწრფელს, მაგრამ დოსტოევსკისნაირად არც ერთი მწერალი არ მიყვარს. თუ ახლა მიყვარს ბაბელი, მიყვარს ბუნინი, მიყვარს ბევრი დიდი მწერალი, მაგრამ გამორჩეული სიყვარულით მაინც დოსტოევსკი.
თქვენს ღაბრებთან ერთად წერთ ლექსებს. ჩემი აზრით, მუზა ეს არის შთაგონების წყარო. ზოგიერთი პოეტი თვლის, რომ ლექსის დაწერას მუზა არ სჭირდება. თქვენ როგორ ფიქრობთ? აუცილებელი არის, ეგ არის ტყუილი. დღეს შემოვიდა ტერმინი მოდაში ტექსტი. ამობენ ძალიან ხშირად მე დავწერე ტექსტი. ტექსტს გულისხმობენ ისეთ ლექსებს, სადაც ნაკლებად არის ემოცია და უფრო რითმა არ არის და არის მხოლოდ და მხოლოდ ისე ფიქრი, ადამიანის ფიქრი. ესეც საინტერესო ფორმა, მაგრამ ჩემთვის ლექსი არის უპირველესად ემოციური განცდა, ემოციური ტკივილი, გარითმული ტკივილი. მაინც ასე მოდის შემთან ნამდვილი ლექსი. და ფიქრობ, რომ მუზის გარეშე არ იწერება ლექსი. შეიძლება მოხდეს რაღაცა, რომ ფიქრითაც დაწერო, დაჭდე და რაღაც თემა გაფორიაქებდეს და წერდე, მაგრამ თუ უფალი არ დაგეხმარა, ის ლექსი მაინც პატარად შობილი ლექსი არის, ასე მგონია. გაუბედავ და გკითხავთ, ქალებს არ უყვართ ყველაფრის თქმა. ყოველთვის არის რაღაც, რასაც ამჯობინებენ, საიდუმლოდ გულში დაიტოვენ. მითუმეტეს თუ საქმე პოეტ ქალთან გვაქვს, იქნებ გაგვიმხილოთ, რა არის, რასაც ქალბატონი მაყვალა არ ამბობს და გულში იტოვებს. გკითხეთ. სხვათა შორის მე შეიძლება ნაკლიც არის ჩემი, მაგრამ მიყვარს, რომ ყველაფერს ღიად ვსაუბრო, გახსნიხო. ზოგჯერ ვფიქრობ ხოლმე, რომ ეს მეთქი ალბათ თავისებური ნაკლია, იმიტომ რომ შეხო ქართველები ვარ და საქართველოში ისე არაფერი არ უყვართ, როგორც ნიღაბი და ადამიანი, რომელიც თამაშობს იმას, რომ ვითომ ყველაფერს არის ნიღაბს ამოხარ. ხო, ნიღაბს აუფარებელი. რატომაც რატომღაც ზოგჯერ აბას უფრო პატივცემენ. მაგრამ მე მაგალითად რასაც ვფიქრობ, უპირველესად ყველა ლექსში ვწერ, ვის შე პოეზიას იცნობს, არ შეიძლება ვერ მიხვდეს, რაზე ვფიქრობ, რა განვიცდი, რა არის ჩემი ტკივილები და ასევე ურთიერთობებს ვარ ძალიან ღია და არ მიყვარს დამალვა და ეს სხვათა შორის ერთის მხრივ ძნელიც არის და მეორის მხრივ გიადვილებს ურთიერთობას. ამიტომ რომ მე ძალიან არ მიჭირს ურთიერთობა ადამიანებთან. არის თუ არა თქვენს ცხოვრებაში ისეთი რამ, რისი გაკეთებაც ყოველთვის გსურდათ, მაგრამ ვერ მოახერხეთ გარკვეული მიზეზებისა და გამო? რა არის ისე, მე მადლობელი ვარ უფლის, რომ ნელ-ნელა არ აადვილათ, მაგრამ ცხოვრების გზაზე ნელ-ნელა მიხდებოდა ნატურა. ბავშვობაში მახსოვს, სკოლაში შევედი 67 წელს. 66 წელს იყო რუსთაველის იუბილე. მე ვიყავი 6 წლის. არ ვიცი რატო, ეს ინტუიცია იყო თუ სურვილი, მახსოვს რუსთაველის სურათს ვეფერებოდი და ჩემთვის ის ეხლაც მახსოვს, ვეუბნებოდი, რომ მე მეთქი პოეტი მინდა გავხდებო. ეს განცდა მახსოვს. უფალმა ამიხდინა, რომ დღეს მწერალი მქვია მე. ძალიან მინდოდა ბავშვობაში ფილმში თამაში. და მოხდა ისე, რომ ვითამაშე ძალიან ცნობილი და ჩემთვის უსაყვარლესი რეჟისორის ნოდარ მანაგაძის ფილმში, როცა ვიყავი 25 წლის. ყველაზე მეტად რაც მინდოდა, ეს იყო, რომ ყოფილიყავი დედა და ცოლი. და მადლი უფალს, რომ ვარ ქალი, რომელსაც ოჯახი აქვს და რომელსაც ჰყავს შვილები. ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი ჯილდო უფლისა. და რა ვიცი, რო გითხრათ გულწრფელად, რაც მინდოდა ყოველთვის, ან უფალი მჩუქნი და ან მე ვიბრძოდი. მიმაჩნია, რომ ძალიან დიდი შეცდომა, როცა ადამიანები ელოდებიან თვითონ, როდის ჩამოუგდებს უფალი წყალობას. და წარმატების ფორმულაზე იყო ლაპარაკი. რა თქმა უნდა, საჭირო არის ნიჭი, რა თქმა უნდა, საჭირო არის იღბალი, მაგრამ ამას პლუს ზებნა კიდე, შრომის მოყვარება და ზებნა იმისი, რაც შენ გინდა. აი, როცა რაღაცა მე მინდოდა და არ იყო ჩემს გარშე, მაგალითად 90-იან წლებში გამიჩნდა ისეთი განცდა, რომ რაღაც ახალგაზრდული ორგანიზაცია უნდა შემექმნა. მაშინ არის, ეხლა არის, ვთქვათ, ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, მაშინ არ იყო. ასე შევქმნი გულანი, პირველი არასამთავრობო ორგანიზაცია. კარგი. მე წერ ლექსებს, მოთხრობებს, როგორც მოიხსენებათ და მინდა გითხოთ, რას მირჩევდით? ან ჩემთვის რა იქნება ისეთი წარმატების ფორმულა, რითიც მე უნდა მივახციო იმ წარმატებამდე, რომ ვლამდეთ თქვენ კომიაზე? მე წავიკითხე თქვენი ნაწარმოებები და რაც მომეწონა, ჯერ იმასე ვისაუბროთ. მომეწონა საოცარ გულწრფელობა, ძალიან გულწრფელი არის შენი ნაწარმოებები. დღიურებიც წავიკითხე და წავიკითხე ასევე ლექსები. რაც მინდა გირჩიო, უპირველესად ამ ნიშთან ერთად აუცილებელია კარგად იცნობდე როგორც ქართულ, ასევე თანამედროვე მსოფლიო ლიტერატურას. აუცილებლად საჭირო არის კითხვა, კითხვა, კითხვა.
იმიტომ რომ ველოსიპედის აღმოჩენა მეორე თარ დაგჭირდა, ზოგჯერ რაღაც გონია რომ ჩვენ აღმოაჩინე, თურმე უკვე ჩვენამდე ეს ყველაფერი ასეთი სახე, ასეთი თემა, ასეთი განცდა უკვე ყოფილა ლიტერატურაში, ეს აუცილებელია და მეორე მეტი სითამამე. ერთი ებრაელი პოეტი ქალბატონი იყო ერთხელ ჩემთან სტუბრა და მან თქვა: წერლობა თავდება იქ, სადაც იწყება სიბორცხე. წერალი უნდა ცდილობდე, რომ რაც შეიძლება იყო ღიად შეხამებში. იდუმალი არ უნდა დაიგარგოს, მაგრამ რაც შეიძლება უფრო გახსნილი შესამყაროს. ახლა ამჯერად რა, რომელ წიგნზე მუშაობთ, რომელ ნაშრომს ქნით? აი ახლა მე უნდა გაჩუქოთ, სულ ახლა ხანს 2 დღის წინ გამოვიდა ჩემი ახალი წიგნი, ლექსების წიგნი, რომელსაც ქვია ხმა მესმა. და ეს წიგნი უძღვენი უწმინდესსა და ულეტარესის ილია მეორის აღსაღდრების 35 წელს და დაბადების 80 წელს და ასევე დავარქვი ამ წიგს ხმა მესმა. მე მიდა ხენც მოგაცხებ და მე მიდა ერთი ლექსი წავიკითხო, რომელსაც სწორედ უწმინდეს უძღვნი სიყვარულის მასწავლებელი. მე ძალიან ბედნიერი ვიყავი ამ ცოტა ხნის წინ, უწმინდესთან ვიყავი სტუმრად. ჩვენ ვისაუბრეთ ძალიან ბევრ საკითხზე, ვისაუბრეთ თანამედროვე მწერლობაზე და ახალგაზრდებზე და ის იყო საოცრად გახარებული, როცა გაიგო, რომ მოდის უნიჭიერესი თაობა ქართულ მწერლობაში. და შემდეგ ჩემთვის უდიდესი საჩუქარი იყო ის, რომ უწმიდესმა მაჩუქა ბეჭედი ჯვრით, ყველაზე დიდი განძი, რაც შეიძლება მქონდეს მე ცხოვრებაში. და აი ამას უძღვენი მე ლექსი და შემდეგ გადავწყვიტე, რომ წიგნი მთლიანად მეძღვნა უწმიდესისათვის და ამ წიგს დავარქვი ხმა მესმა. ღირსახსოვარი, ასე დავარქვი ამას და ეს არის თავისებური ანდერძი ჩემი შვილებისთვისაც ამ მის მერე. თვალებში სხივი, გულში რწმენა, ბეჭედზე ჯვარი, ვარ ბედნიერი და ურიცხვი განძის ფლობელი, რადგანაც თითზე მზის ნაფერი ბრწყინავს ბეჭედი, უწმინდესისგან მოძღვნილი და ნასახსოვრები, ვეღარ გძლობ მიწას, ბიწისულის ჩამოვიბანე, როგორ მინავდა ატეხილი გულში ომები, მექცა ნუგეშა და მფარველა ჯვარი ბეჭედზე, უწმინდესისგან მოძღვნილი და ნასახსოვრები, სამაგიეროს უხდი როცა გულგრძოს ავყიას, როდესაც სულია მევსებალი იქნით ჭორებით, გვცნობ თითზე, როგორ მიმძიმდება ერთი ბეჭედი, უწმინდესისგან მოძღვნილი და ნასახსოვრები, ოდეს ჩემი მზეც დასალიერ ჩაიწვერება და გულსფელ ცრემლებს დამაყრიან როცა სწორები, ბევრს არას აკითხოთ, ჩამატანეთ მხოლოდ ბეჭედი, უწმინდესისგან მოძღვნილი და ნასახსოვრები. და მე მას უწოდეს სიყვარულის მასწავლებელი, აქ არის ერთ-ერთი ლექსი და მე პირადად ბედნიერი ვარ, რომ ჩემს ქვეყანას ყავს ასეთი უწმინდესი, რომელიც თითოეული ქართველის იმედი და ნუგეშია. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის. დღევანდელი ჩვენი საღამო დასასრულს მიუახლოვ და მადლობა. დიდი მადლობა ეს წიგნიც. შედა გამიხარდება, რომ წაიკითხოთ.